Acurenții zvâvșii măgulili perei zebnașoli operația grăzdelbe s-a mușcat obișnuit și udisătii din Ganaxta. Procesul chartului a vărt împrenit Rustan Lola Zeguirteba detalii tăcla pirda perioteșii. Rustan Gismut. Tehniza am drumde mașelebi ușede gode zebe normuț daruat elis mama cat zebna șuelis operația și dres dilis șuidi saati dan uke adgilo brivi mosahle obat chairto sa sa zro poliții svert prenma dilidan uke sami reisi și asrulada man uke gada iuana mașeleb taner tad od sam di adgilo brivi es informația cuen man vakurianis canvitare bi sa agento și da guida stures racehba schwam hriu relief sa adgil ziar se bud vitare bas cuen vesa obret adgilo brivi სოფელ ციხის ჯვარში მცხოვრებ მოსახლეობას ისინი ამბობენ რომ ციხის ჯვარიდან დაახლოებით ეს ხეობა არის 14 კილომეტრში და რელიეფი არის საკმაოდ რთული იქ ფაქტიურად მძიმე ტექნიკის შესვლა არის გამორიცხული და შეუძლებელი ამიტომ მაშველებს და მოსახლეობას ფაქტიურად ცარიელი ხელებით ნიჩბებით უწევთ ჩამოწოლილი ზვავის გაწმენ და დღეს ისევე როგორც გუშინ ვერტფრენმაც ვერ მოახერხა დაჯდომა ადგილზე და მაშველები და მოსახლეობა ვერტფრენმა ადგილზე შემთხვევის ადგილზე თოკებით გადასვა ინტენსიურ რეჟიმში მიმდინარეობს სამძებრო სამუშაოები ასევე აღსანიშნავია და ნიშანდობრივი ის ფაქტი რომ საკმაოდ ხიფათის მომცველი და სახიფათო სიტუაცია ამ დრომდე ადგილზე გაზაფხულია მარტისთვე და როგორც აქ ადგილობრივები ამბობენ საკმაოდ საშიშია ზვავის გამეორების რისკი ზვავ საშიშროება ისე რჩება მთაში თუმცა მაშველები ამ დრომდე უსაფრთხოების ყველა ნორმის დაცვით ცდილობენ დაკარგული მამაკაცის პოვნას. წავიდნენ ბურანები და ეგრებოვი და საერთოდ ეხლა მარტი საშიშია თოვლი როდნება და ყინვა არ არის მოდის თოვლი ძალიან გლახა ადგილი არის ძალიან ჩვენთან ციხიჯვრიდან არის ძალიან ახლოს ეხლა არის ცოტა საშიში ის თოვლი რა წამოვიდა და დაფარა ეგ საწღალი დანარჩენის არის საშიში ეხლა რო რაღაცა რო იყოს და რო ამოთხარონ უფრო წამოვა ისის და მე უკვე აღარ ეშველება არაფერი ვერანაირი ტექნიკა ვერ უდგები სამუშაოდ რამდენად რთულია მაშველებისთვის ძალიან რთულია საფრთხის შემცველი არის. კი ბატონო. რატო და თოვლია გამსკდარია და ზვავსაში შროება კიდე. ანუ შესაძლებელია კიდე ჩამოვიდეს. კი ბატონო. კი ბატონო. ეხლა არიან მაშველები იქ გასული. იკვლევენ მაშველებიც არიან და იკვლევენ კიდევაც. რამდენი ჯგუფია გასული თქვენ? ორი. ორი ჯგუფი. ვერტფრენმა მოახერხა დაჯდომა იქ თუ აბა როგორ გადა? თოკებით. თოკების მაშველები ჩავიდა. შინაგან საქმეთა სამინისტრო სათანადო სამსახურმა დაახლოებით დილის 7 საათზე განაახლა სამუშაოები, დაახლოებით შეასრულეს სამი რეისი, როგორც ჩემთვის არის ცნობილი, გადაიყვანეს მაშველები, გუშინდელთან შედარებით მაშველები დამატებულია, ადგილობრივებმაც გამოაცხადეს თანხმობა და მზადყოფნა, რომ დაეხმარონ მაშველებს, დაახლოებით 20 კაცამდე მზადარი და მგონი გადავიდნენ კიდევაც, რომ მიეხმარონ მაშველებს, მოგეხსენებათ, რომ რელიეფი არ იძლევა იოლად სამუშაოებს სამუშაოების წარმოების საშუალებას, მაგრამ ნუ მიმდინარეობს სამუშაოები და იმედია რომ დღეს მოხდება ამ და ოპერაციის დასრულება. ეს ტექნიკა შესული არ არის, როგორც მოგახსენებათ, არ იძლევა საშუალებას ეს რელიეფი, რომ იქ სპეცტექნიკა შევიდეს. რა შეეხება დაკარგულ 48 წლის მამაკაცს, ის ადგილობრივი მაცხოვრებელია, საკმაოდ გამოცდილი სპორტსმენი და მწვრთნელია, როგორც ადგილობრივები ამბობენ. ის ბორანებით მეგობრებთან ერთად ხუთი ბორანით იმყოფებოდნენ ციხისჯვარის მიმდებარე მთებში, რა დროსაც ზვავი ჩამოწვა, მამაკაცი ზვავმა მოიყოლა, თუმცა ყვებიან, რომ ის ცდილობდა გაქცეოდა ზვას, მაგრამ სისტრაფე ვერ განახორციელა და ვერ მოახერხა. 4 ადამიანმა მოახერხა გადარჩენა. მათ საკუთარი ძალებით ცდილობდნენ თავდაპირველად რომ ეპოვნათ მამაკაცი, რის შემდეგაც დაურეკეს უკვე სამაშველო სამსახურს და მაშველები დაკარგულ მამაკაცს ამ დრომდე ეძებენ. მადლობა რუსთან. რუსთან ლოლაძე იყო პირდაპირ ეთერში ბაკურიანში ძებნაშველის ოპერაცია გრძელდება.